სილამაზე ესთეტიკური კატეგორია, რომელიც ნიშნავს სრულყოფილებას. თუმცა ასაკისა და სხვა გარემოებების გამო ჩვენი გარეგნობა შეიძლება აღარ გვეკმაყოფილებდეს. და პროფესიონალ ქირურგსა თუ კოსმეტოლოგს უნდა მივანდოთ მასზე ზრუნვა. საქართველოში ესთეტიკისა თუ პლასტიკური ქირურგიის მრავალი დაწესებულებაა, თუმცა რომელს ვანდოთ ჩვენი გარეგნობის სრულყოფა? ესთეტიკური ცენტრი Total Charm-ი ახალი თაობის კლინიკათა ქსელია, რომლის ფილიალები წარმატებით ფუნქციონირებს მოსკოვში, პრაღასა და საქართველოში. კლინიკა აღჭურვილია ულტრათანამედროვე დანადგარებით, რეანიმაციული ბლოკებით, ოპერაციის შემდგომ სარეაბილიტაციო კომფორტული ლუქს პალატებით. რაც მთავარია, თქვენს გარეგნობაზე იზრუნებენ გამოცდილი და მაღალკვალიფიცირებული სპეციალისტები, რომელსაც თვალდახუჭულიანობით. აქ წარმოდგენილი არის პრეპარატები, რომელიც შეიძლება მოხმარდეს ექიმთან ერთად, დერმატოკოსმეტოლოგთან ერთად, აი თქვათ, ზედათაროზე აქ თქვენ ხედავთ ფილერებს, ეს არის პრინცესა გელები, რომელიც შეიძლება გამოყენდეს ტუჩის კორექციისთვის, როგორც ვთქვათ, აი დაბერვა ტუჩის ან კონტურის გასწორება, ნაოჭების გასწორება სახეზე და ასევე ტანზე. ეს არის მეთოდი დერმაროლერი, აპტოს დერმანოროლერი, თქვენ ახლა აქ ხედავთ, რასაც ფასდაკლება არის, რომელიც გამოიყენება სახის გაახალგაზრდავების, კანის გაახალგაზრდავებისათვის. საქართველოში Total Charm-მა დანერგა და წარმატებით იყენებს მსოფლიოში ისეთ ცნობილ ბრენდს, როგორიცაა აპტოსის ძაფები. აპტოსის ძაფებმა მომენტალურად მოიპოვა ამ დარგში მომუშავე სპეციალისტთა აღიარება და უკვე 15 წელია წარმატებით გამოიყენება პლასტიკურ მედიცინაში. ეს ჯადოსნური ძაფები გამოიყენება როგორც სახის, ისე სხეულის სხვადასხვა ნაწილების კორექციისათვის. დაგვიჯერეთ შედეგი ყოველგვარ მოლოდინს აჭარბებს. ეს არის ქირურგიული ძაფი, რომელიც ქირურგიაში ძალიან დიდი ხანია მოიხმარება, მაგრამ ამ ძაფს, როგორც აქ ხედავთ, გადიდებული ვარიანტში, აქვს ესეთი პატარა კაუჭები. კანქვეშ შეკვავს ეს ძაფი და ეს კაუჭები გვაძლევს საშუალებას ქსოვილებს და კანს მოეკიდოს, დააფიქსიროს და როდესაც ჩვენ ავწევთ ამ ძაფს, ჩვენ მოყვება კანი და ქსოვილები. ეს იმას ნიშნავს, ჩვენ დავაბრუნებთ კანს და რბილ ქსოვილებს იმ მიდამოებზე, იმ მდგომარეობებზე, რომელიც ადრე იყო, თქვა, ჩამოშვებული კანი აიწევა ზემოთ. მეთოდები არსებობს 50 მეთოდზე მეტი, სხვადასხვა ძაფებიც არის, ჩვენი გამოგონილი, ეს ერთ-ერთი არის აქ წარმოდგენილი და აი ერთ მათგანს მე დღეს გავაკეთებ და ალბათ თქვენ ამას ნახოთ. Total Charm-ში შეგიძლიათ მრავალმხრივი პლასტიკური და კოსმეტოლოგიური პროცედურის ჩატარება, როგორიცაა ტუჩისა და ცხვირის პლასტიკა, დამწრობის და ტრავმის შემდგომი ნაწიბურების მოშორება, სახის გადაჭიმვა, კერდის პლასტიკა ჭრილობის გარეშე, სახისა და ტანის გამაახალგაზრდავებელი მცირეინვაზიური ოპერაციები, სახის ტანისა და კიდურების ლიპოფილინგი, სახის კომპიუტერული მოდელირება, დისპორტის და ბოტოქსის ინექცია, პრინცესას და ჟენიალის კონტურული პლასტიკა, მეზოთერაპია უახლესი აპარატურით, ვიორას უახლესი აპარატები, ფოტოეპილაცია, ფოტო გაახალგაზრდავება და სხვა მრავალი პროცედურები. დერმატოკოსმეტოლოგია არის ყველაზე პოპულარული სპეციალიზაცია ესთეტიკაში საერთოდ. პირველ რიგში პაციენტი მოდის დერმატოკოსმეტოლოგთან, მერე მიდის უკვე პლასტიკურ ქირურგთან და მერე ირჩევს იქ მეთოდს. და ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ რომ დაიცვათ თქვენი კანი და თქვენი სილამაზე, როდესაც ხართ 25-ის, 20 წლის, იმისათვის რომ მერე მომავალში თქვენ არ დაგჭირდეთ სერიოზული ოპერაცია, როდესაც თქვენ იქნებით 40 წლის. აი ესეთი მალამო წინასწარ გვაძლევს საშუალებას, რომ ანესთეზია მივიღოთ კანზე, სადაც ჩვენ ვიმუშავებთ. პრაქტიკულად აქ ადგილობრივი ანესთეზია არ არის საჭირო, პაციენტები ამას საკმაოდ ადვილად იტანენ, არ არის ტკივნეული, აი ეს მალამო იყო წინასწარ წასმული და ეხლა მოვაშორებთ პროცედურის წინ. А
ესეთი ნაოჭიანი, ესეთ ზედმეტი კანი ხელებზე, რომელიც ჩვენ აი ამ მიდამოებში შევიყვანთ ძაფებს და ეს ძაფები მოგცემ საშუალებას აი ესეთი შედეგი მივიღო. რა თქმა უნდა, შედეგი მოდის დროთა განმავლობაში, მინიმუმ ამას ჭირდება 2 კვირიდან 1 თვემდე. იდეალური შედეგი გამოჩნდება სადღაც 2 თვის ბოლოს, იმიტომ რომ ამ ეს ძაფი გაწოვადი არის და შეიცავს სპეციალურ მჟავას, ასე ქვია, პოლიმალოჩნა ეკისლატა, პოლილაქტიკ ეისიტ, რომელიც გაწოვის დროს გვაძლევს კანის გაახალგაზრდას. თუ გეტკინა და ვერ აიტანე, მე მითხარი და ადგილობრივ ანესთეზიას გაიკეთებ. შევიყვანე ნემსი და პრაქტიკულად დავტოვე ძაფი იქ. აი თავი აქ მოუჩანს, რომელიც მე მოიჭრება. კლინიკა Total Charms ამა თუ იმ პროცედურისთვის მრავალი სელებრიტი მიმართავს. ადამიანი, რომელიც ღიად გვესაუბრო მის შეხედულებაზე პლასტიკურ ქირურგიასთან დაკავშირებით, უმშვენიერესი ნუკა კაციძეა. მე მომხმარებელი ვარ აი ბოტოქსის, არის დისპორტი, ანუ ამ ბოტოქსს ჩვენ შეჩვეულები ვართ, პირველად რო გამოვიდა ბოტოქსი მიწერდი და ქვია დისპორტი უკეთესია, რამდენადაც ნუ მე ამიხსნეს, ნუ იგივე ვარიანტია, მაგრამ რაღაც შეცვლილი აქვს სახელი. და აქედან გამომდინარე, ну, რაღაც პროცედურებს, იმიტომ რომ ჩვენ წლები გვემატება ასაკი მოდის და ჩვენ გვინდა რომ რაღაცა კარგად გამოვიყურებ. იცით რა, აბსოლუტური უსაფრთხოა რა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს მართლა პირველად რომ შემოვიდა ამასთან დაკავშირებით, მე ძალიან ფრთხილი ვარ, იმიტომ რომ ну, ჯერ აუცილებლად შევეკითხო ექიმებს, იქ მე შევხედო ჩემ ამხანაგებს, აბა ეს როგორ აქვს, იმას როგორ აქვს და ხოლოდ შემდეგ დავთანხმდი ამაზე, რომ უკვე რომ ვიცი რა, ნამდვილად უსაფრთხოა და დავთანხმდი. აქ უკვე კეთდება ფილერი, რომელიც აქ ბოტოქსის გაკეთება არ შეიძლება. ამიტომ ჩაბოტოქსებული, აი ჩვენთან რო იციან ხოლმე, ვითომ რაღაცა ჩაბოტოქსებული, ვითომ რაღაცა ესეთი იუმორის, რაღაცა ესეთი ისე აქვთ, რა ქვია, საუბარი, ხა ეგრე არ ჩანს ნამდვილად, თუ ეს გაგიკეთე ნამდვილად პროფესიონალმა და ექიმმა და არა დაუშვა საპარეკმა ხეროებში რო იკეთებენ და რაღაც საშინელებებს რო აკეთებენ. ულამაზესმა ტელეწამყვანმა სალომე გოგიაშვილმა თავის ცხოვრებაში პირველად სპეციალურად მიუზიკ ბოქსისთვის გაიკეთა პროცედურა. მე მგონი რომ ყველა ქალს ესაჭიროება ზოგადად, ну თუ ვთქვათ პლასტიკური რაღაცა ჩარევა არა, ყოველ შემთხვევაში რაღაცა იქ მასაჟი იქნება, იქ რაღაცა კარგი, ძალიან კარგი ისენი აქ სახისთვის მოვლის საშუალებები. Ну მოკლედ, ამ აქთან გამომდინარე ჩვენი ურთიერთობა შედგა და ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ არაჩვეულებრივი ხალხი მუშაობს, პროფესიონალები. მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 20 წლის ვარ, ჩემს გარეგნობაში აღმოვაჩინე ნაკლი, რომლის გამოსწორებაშიც კლინიკა Total Charms დამეხმარა. მიუხედავად თქვენი ასაკისა, შეიძლება თქვენ სახეზე მიმიკური ნაოჭი გაჩნდეს, რომელიც მომავალში უფრო გაღრმავდეს და მისი აღმოფხვრა უფრო რთული გახდეს. ნემსის შიშის მიუხედავად გადავდგიეს ნაბიჯი და ბოტოქსის ინექციით ძალიან კმაყოფილი დავრჩი. ასე რომ, ნუ დააყოვნებთ, ეწვიეთ Total Charms და გახადეთ თქვენი გარეგნობა სრულყოფილი.